Desene ara izde bir tıxısına bilir. Qalır. Gezlənə minnən ipi qurusuqam. Çən tıxıs vazı yadır. Agra sakın mı? İse sakın mı? Rum arana izde ziyan çön ara bir sarzı bunu bas. Adamın sarı var. Amas vezahit çön çınayız. Ეს მასალა აუცილებლად უნდა იყოს გამშრალი და შემდეგ დალბობილი წყალში, რომ მოქნილი გახდეს და მოქცეს დაწვნის საშუალება. ეს არის უკვე ოთხკუთხედი ძირი, რაზეც შეიძლება დაიწნას კიური, ლანგარი. Წნელი აუცილებლად უნდა მაქსიმალურად იყოს ისი არჩეული, რომ იყოს თანაბარი, სიგძე იქნება თუ სიმსხო. დაწვნის დროს, აი თითოეულ ღერს დაახლოებით 20-25 ჯერ გვიწევს შეხება გადატანა გადმოტანის დროს. აქედან გამომდინარე, ალბათ მიხვდებით რამდენად შრომატევადია ეს პროცესი. აუცილებელია დაწვნა ხდებოდეს გრილდა ცოტა ნესტიან პირობებში, იმიტომ რომ ეს ახლა სიცხეზე მალე შრება. თითოეული მოძრაობა ამ მასალის გამოსცემს თავისებურ ხმას და ცოდნე ოსტატ უნდა იგრძნოს. Რომ აი ზღვარი სადამდეა, სადამდე შეიძლება ისე მოხარო, სადამდე შეიძლება მოგრიხო, ამას წლები ჭირდება, რომ გაუგო. გესმოდეს, აი ამ თვითონ წნელის უნდა გესმოდეს, რომ ეს საქმე ბოლომდე მიიყვანო. მამა ჩემა დაიწყო, მაშინ მე პატარა ვიყავი, დაახლოებით 27-28 წლის წინ. თითქმის მთელი ოჯახი ვართ ამ საქმით დაკავებული. უკვე თელმა საქართველო მიცის, რომ წნული და წნელი ძირითადად იწარმოება კასპის რაიონ სოფელ ქვემო გომში. ქართული კალათი, ქართული გოძორი, გიდელი, ყველას გაუგია ხო ქართული. მეკალათეობა ერქვა ამ საქმეს. ჩვენი წინაპრები, ჩვენი ძიძებული წინაპრები. მათი მოგონილი და მათი შევჩენ უბრალოდ ვაგრძელებთ ამ საქმეს, იმ ჩვენ მამა-პაპა საქმეს ვაგრძელებთ.